сироводским я физика биологии с აპრობაციები ბიზნეს ატესტატო გამოცდებებს გრძელდება და დღეს დაახლოებით 30 მეტრ სკოლაში ხდება გენერალური რეპეტიცია ისტორიის და გეოგრაფიის გამოცდის. გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა, რომ სერვერებმა გვაჩვენა, რომ გაძლეს ის დატვირთვა, რომელიც გუშინ იყო. რამდენიმე სკოლაში იყო რამდენიმე პრობლემა ქსელებთან დაკავშირებით, რომელიც ახლა ტექნიკური პერსონალი მუშაობს ამ პრობლემების მოგვარებაზე და ამ რეპეტიციების მეშვეობით ჩვენ მივახცევთ იმას 23 მაისს, როდესაც დაიწყება საატესტატო გამოცდები. ყველა სკოლა, ყველა ცენტრი იქნება მზად იმისათვის, რომ ჩაატაროს ძალიან მაღალ დონეზე საატესტატო გამოცდები. დღევანდელი დღე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან დაგვეხმარება ეს პრეტესტი, რომ მაისში ჩატარებული გამოცდების თავი, ანუ კარგად გავართვათ თავი, ანუ ქცევნება რა სიტუაცია იქნება, როგორი ტიპის დავალებები გქონება და თვლი რომ საშუალო დონის კითხვები იყო და ამათ გავარჩევთ თავს.